სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ოფიციალური განცხადება რამდენიმე წუთის წინ გაავრცელა. უწყებაში განმარტავენ, რომ 24 და 25 ივლისს მთელი ქვეყნის მასშტაბით ელექტროენერგიის ავარიულად გათიშვასთან დაკავშირებით დაწყებული არის გამოძიება. გამოძიება მიმდინარეობს საბოტაჟის მუხლით. ეს არის ოფიციალური განმარტება, რასაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური აწვდის საზოგადოებას. რამდენიმე წუთის წინ კი რეგიონში მყოფმა შალვა პაპუაშვილმა ისაუბრა მედიასთან ამ საკითხთან დაკავშირებით. პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ უჩვეულოა ის ფაქტი, როდესაც მთელი ქვეყნის მასშტაბით რამდენჯერმე მიყოლებით გაითიშა ელექტროენერგია. შესაბამისად, ქართული ოცნების მაღალჩინოსანი ფიქრობს, რომ ახლა გამოძიებით უნდა დაადგინდეს რეალურად რა გახდა ამ ყველაფრის მიზეზი, იყო თუ არა რაიმე სახის ჩარევა და როგორც პაპუაშვილი განმარტავს, სწორედ გამოძიებით უნდა დაადგინდეს, შეიცავს თუ არა ეს ყველაფერი საბოტაჟის ხასიათს. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, რომ იყოს გამოკვლეული და გამოძიებული თუ რასთან ქონდა საქმე. ფაქტია, რომ ეს იყო უჩვეული მოვლენა, როდესაც მიყოლებით მოხდა მთლიანად სისტემის გათიშვა და ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა ეს დეტალი გაერკვეს. მე არ მინდა რაიმეს წინ გავუსწრო, ნახოთ რა იქნება შედეგი ამ გამოძიების, მაგრამ მნიშვნელოვანია დადგინდეს ყველა დეტალი. თუ კი აქ არის რაიმე ადამიანური ფაქტორი, ვინმე ჩარევა, რაიმენაირი ასე ვთქვათ საბოტაჟის ხასიათის ქმედება, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უნდა იყოს გამოვლენილი, ასე რომ ნახოთ რასთან გვექნება საქმე. კითხვები ახლა ქართულ ოცნებასთან არა მხოლოდ ოპოზიციას და სალომე ზურაბიშვილს, არამედ აქვთ მათ ყოფილ თანაგუნდელებსაც, მაგალითად კახი კახიშვილი, რომელიც იყო ყოფილი მინისტრი და ასევე ყოფილი დეპუტატი, სოციალურ ქსელში გამოეხმაურა აღნიშნულ ფაქტს. კახიშვილი წერს, რომ ის ინფორმაცია, რომელიც ბოლო რამდენიმე საათის განმავლობაში საზოგადოებას მიაწოდეს, არის საკმაოდ არადამაჯერებელი. მოქალაქეებს აქვთ უფლება იცოდნენ, რა გახდა ასეთი მასშტაბური ავარიის მიზეზი, რატომ განმეორდა გათიშვა, რამდენად გამართული და დაცულია ქვეყნის ელექტროსისტემა, ვინ აგებს პასუხს სისტემის გამართულ მუშაობაზე და რა გაკეთდა იმისთვის, რომ მსგავსი შემთხვევა აღარ განმეორდეს. ეკონომიკის სამინისტრო მხოლოდ ტურიზმი და ავიაცია არ არის, მის პასუხისმგებლობაში შედის ენერგეტიკა, ელექტროსისტემა და ქვეყნისთვის არაერთი სხვა სტრატეგიული მიმართულება, რომელიც ყოველდღიურ და განსაკუთრებულ ყურადღებას საჭიროებს. მე ენერგეტიკოსი არ ვარ და არც ვამტკიცებ, რომ ენერგოსისტემის ყველა ტექნიკური დეტალი ვიცი, მაგრამ როგორც რიგით მოქალაქეს რამდენიმე სრულიად ბუნებრივი კითხვა მიჩნდება. უკვე 4 წელზე მეტია უკრაინის ენერგოსისტემა რუსეთის მხრიდან სარაკეტო და დრონებით განხორციელებული თავდასხმების პირობებში მუშაობს. ამ ფონზე ბუნებრივად ჩნდება კითხვა: ნუ თუ ერთი ავარია ან ერთი მნიშვნელოვანი კვანძის მწყობრიდან გამოსვლა საკმარისია იმისთვის, რომ ქვეყნის დიდი ნაწილი ერთდროულად ელექტროენერგიის გარეშე დარჩეს. 24 და 25 ივლისს მთელი ქვეყნის მასშტაბით ელექტროენერგია ავარიულად გაითიშა. დღეს კი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში საზოგადოებას განუმარტეს, რომ აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება საბოტაჟის მუხლით არის დაწყებული. ახლა საინტერესოა, რას იტყვის თავად გელა გელაძის უწყება აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით, მას შემდეგ რაც გამოძიება დაიწყეს.